როგორ ვასუფთავებ ჩემს ტაროს დასტებს. ტაროს დასტა ჩემთვის არის ერთგვარი ხელსაწყო. და ხელსაწყოს მოვლა სჭირდება. ალბათ ხშირად შეგიმჩნევიათ, რომ აი ამ სამუშაო მაგიდაზე ყრია რაღაცა ისე მტვერივით. აი ნახეთ, ეხლა წყრია. როგორ ფიქრობთ, ეხლა მე მტვერს გავაჩერებ, მით უმეტეს როცა პირდაპირ ეთერში გავდივარ და საჯარო გაშლებს ვშლი. საქმე იმაშია, რომ მე ჩემს დასტებს, ტაროს დასტებს ვწმენთ აი საშლელით. ყოველი მოხმარების მერე წმინდა, აი ასეთნაირად წმინდა და ვაშორებ. Ну ხელს მოყვება ოფლი, ცხიმი, კი ვიბან ყოველთვის. სანამ ტაროს ავიღებ ხელში, საბნით ვიბან ხელს, მაგრამ ოფლიანდება ხელი, ზაფხულია, ესა წვერი ედება. Да мне там ყოველთვის წმინდა ასე კარგად. Ай нахет, დაიყარა. Წვერი. Ай კიდევ ჩამიყნა. Ай ესე. Მე რა ვიღებ სხვადასტას? ამას. ამასაც ესე წმინდა, ყველას. ხედავთ, აი როგორი ძველია ეს დასტა, მაგრამ ჭუჭყიანი არ არის. გაშავებული არ არის, ოფლიანი არ არის. უგაცრავად პასუხია. ნახეთ როგორი სუფთა. აი ასე ვფრთხილდები მე ჩემს დასტებს. ისე რომ შემოკარგებო თუ ვინმე კონებაში ასე დაუშვებს, რომ მე მტვრიან მაგიდასთან მუშაობ, არა, ეს მტვერი არ არის. ეს არის უბრალოდ საშლელის ნაფხვენი, რომელიც იფხვნება აი ამ ტაროს დასტების გასუფთავების დროს. მიხვდით ხო? ეხლა ამას გადავასუფთავებ. ქაღალდის ხელსაყოცით. ოჩ. აი ესე ვასუფთავებ და ესე ვფრთხილდები მე ჩემს ტაროს დასტებს. ეს უნდა მეთქვა თქვენთვის, რომ არ გეგონოთ, რომ მტვრიან მაგიდასთან მუშაობ. მომავალ შეხვედრამდე.